ეს არის პერსონალის გაყრა, უბრალოდ ტერიტორიას ჭირდებათ. Რესპუბლიკური საავადმყოფოს თანამშრომლები მთავრობის გადაწყვეტილებას საავადმყოფოს დანგრევასთან დაკავშირებით აპროტესტებენ. ეგიბებმა დღეს საავადმყოფოს ტერიტორიაზე საპროტესტო აქცია გამართეს და საქართველოს მთავრობას აღნიშნული გადაწყვეტილების შეცვლისკენ მოუწოდეს. კლინიკის თანამშრომლების ნაწილი მწვავე პროტესტის გაგრძელებას აანონსებს. ანუკა ჯოხაძე გვერდდება თემით ახლა პირდაპირ ეთერში, რომელიც ახლახანს დაბრუნდა საპროტესტო აქციიდან. ანუკა, რა სითხოვენ ექიმები და ასევე რამდენად მისაღებია მათთვის ჯანდაცვის სამინისტროს მხრიდან საკომპენსაციო პაკეტთან დაკავშირებით გაკეთებული შეთავაზება. Eline, Respublikuri საავადმყოფოს თანამშრომლების პროტესტი დღეს 11 საათზე საავადმყოფოს ეზოდან დაიწყო. Ექიმები ამბობენ, რომ ჯანდაცვის სამინისტროს მხრიდან არერთი დაპირება იყო ბოლო თვეების განმავლობაში გაჟღერებული, რომელიც ყოველ ჯერზე დაიყო. Მათი თქმით, უპრეცედენტო საკომპენსაციო პაკეტით სამინისტროს წარმომადგენლები ცდილობენ თანამშრომლების მოსყიდვას და შანტაჟს. Respublikuri საავადმყოფოში დასაქმებულები აცხადებენ, რომ სამინისტროს შეთავაზებაზე საფიქრალად დრო 5 თებერვლამდე აქვთ, არადა თავდაპირება პირველად განსაზღვრული იყო 90 დღიანი ვადა. სამინისტრო მამემართულებით პოზიცია საბოლოო ჯამში მაინც შეცვალა. Მთავრობა მოინდომა ჩვენი მოსყიდვა, ასე ვთქვათ, გამოცხადებული უპრეცედენტო კომპენსაციის სახით, მართლაც უპრეცედენტოა. Ჩვენ არ გვესმის, ჩვენ რა განსაკუთრებულები ვართ, რატომ არის უპრეცედენტო ჩვენთან მიმართებაში, რატო არ იყენებენ ჩვეულებრივ, რაც კანონით არის, ხო, განსაზღვრული ერთვე ერთიანი კომპენსაცია 4 თვის ხელფასი, 12 თვის ხელფასი, 3 წლით ხელფასი ხდა. ეს მართლაც უპრეცედენტოა. Მაგრამ ამას მოაყოლე სულ 2 დღის წინ მიცემული თუ 1 დღის წინ მიცემული პირობაც დაარღვიეს. 90 დღე ეძლევა თუ მოსაფიქრებელად და უცებ გუშინ მოვიდა ბრძანება, რომ 5 თებერვლამდე უნდა მივიღოთ გადაწყვეტილება. Როდესაც ვკითხეთ, რომ გარანტია რა არის, რომ ესენი 3 წლის განმავლობაში ნამდვილად მიიღებენ, თუ სხვა სამსახურს არ ეშოვიან, ან 3 წლის მერე რა იქნება, ბატონ მინისტრის მოადგილემ გაიცინა და შეხვედრა დატოვა. აი ზუსტად ის და კიდევ ერთი. ეს არის არა მოსყიდვა არ ქვია ამას ფინანსებით. Ეს არის შანტაჟის ულტიმატუმის ენით საუბარი. ონკოლოგიური საავადმყოფო ანალოგიური მოტივით დაკეტეს. Მისცეს კომპენსაციები და შეპირდნენ, რომ აშენებდნენ, შეგიძლიათ ნახოთ რა არის იქ აშენებული და რა არის იქ გაკეთებული, არაფერი. Გარდა მაგისა, აქ ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ ეს საავადმყოფო არის სახელმწიფო საავადმყოფო. Ამ საავადმყოფომ თავის თავზე იტვირთა პანდემიის დროს 40,000 პაციენტის მკურნალობა, 2008 წლის ომის დროს ამ საავადმყოფოს კისერზე გადავიდა მთელი ყველაფერი. Და როგორ შეიძლება ამ საავადმყოფოს დაკეტვა? Ეს არის დანაშაული ქვეყნის წინაშე. Როგორც მთავრობის ხდომაზე პრემიერმა 2 დღის წინ აღნიშნა, სპეციალისტების დასკვნით იმისთვის, რომ კლინიკამ საერთაშორისო სტანდარტები დააკმაყოფილოს, შენობის რეკონსტრუქცია ძირითად შემთხვევაში შეუძლებელი და არარენტაბელურია. შესაბამისად, მათი გადაწყვეტილებით არსებული შენობა უნდა დაინგრეს. Როგორც რესპუბლიკური საავადმყოფოს ექიმები ამბობენ, სამინისტროს დასკვნას საფუძვლად 2018 წლის ექსპერტიზის დასკვნა უდევს, სადაც წერია, რომ 2018 წელს ჩატარებულ ანგარიშმა აჩვენა, რომ სამკურნალო კორპუსის არსებული კარგასი სვეტები აკმაყოფილებენ მოქმედი სეისმური ნორმების მოთხოვნებს, ხოლო რიგელები საჭიროებენ გამაგრება გაძლიერებას. აღნიშნული ექსპერტიზის ჩატარების შემდეგ იყო საავადმყოფოს რეაბილიტაციის გეგმა, რომელიც ყოფილ ჯანდაცვის მინისტრ ეკატერინე ტიკარაძეს ჰქონდა, თუმცა რეაბილიტაციის გეგმა აზარაშვილის ხელმძღვანელობის ქვეშ ჯანდაცვის სამინისტრომ აღარ მოიწონა და მაინც შენობის დემონტაჟის გადაწყვეტილება მიიღო. Ამ დასკვნის შემდეგ სახელმწიფომ გააკეთა საკმაოდ სერიოზული შეკვეთა, არქიტექტურულ კომპანიას შეუკვეთა პროექტი რესპუბლიკურის რეაბილიტაციის. Ну, машин министри გახლდათ ხალბატონი ეკატერინე ტიკარაძე და ის გამოთქვამდა მზაობას იმისას, რომ აქ უნდა ისე აგუგუნებულიყო ეს ქართული მედიცინის როგორ როიტყვიან მექანიზმი. შეუკვეთეს საკმაოდ ძვირადღირებული პროექტი იყო. ჩვენ ეს პროექტი ნანახიც გვაქვს კიდევაც, სადაც დეტალურად იყო გაწერილი ყველა სტრუქტურული ელემენტი დეტალურად თავისი ხარჯთაღრიცხვით. Რატომღაც 22 წლის ნოემბერში ეს უკვე არსებობდა და ეს პროექტზე უარი ითქვა. დასრულებულ პროექტზე. 2018 წლის ექსპერტიზაში ნათქვა მიიღო, რომ ეს შენობა არის მყარი, მზიდი კონსტრუქციები არის მყარი. არამზიდები არის, ნუ ავარიულ მდგომარეობაში შესაძლებელია და ექვემდებარება შეცვლას. 2023 წლის ექსპერტიზაში წერია, რომ შენობამ დაკარგა სეისმომედეგობა
5 წელიწადში დაკარგა სეისმო მედოგობა და მისი გამაგრება არის არა რენტაბელური და ამის გამო შენობა უნდა დაინგრას. Რენტაბელობა რაში გამოიხატება? Ამის გამაგრებაში რა თანხა ჯდება? Დაანგრევა რა ჯდება? Აშენება რა ჯდება? Ეხლა იწყებენ ამაზე საუბარს და ჩვენ სასწრაფო წესით ყრიან აქედან. Საავადმყოფოში არსებული გამოწვევების ფონზე რესპუბლიკურის საავადმყოფოს შენობის ნაწილის რეაბილიტაცია 2021 წელს განხორციელდა. Მაშინ საავადმყოფოს განახლებაში და თანამედროვე აპარატურით აღჭურვაში 8 მილიონი ლარი დაიხარჯეს. Შესაბამისად, დღეს ექიმების ძირითადი ნაწილი ითხოვს, რომ არსებული შენობის შენარჩუნება მოხდეს, რომელსაც შეუძლია ჩვეულ რეჟიმში გააგრძელოს ფუნქციონირება, ხოლო თუ მთავრობას ახალი შენობის აშენების სურვილი აქვს, რესპუბლიკური საავადმყოფოს ეზოს ფართობი დიდი აქვს და ამის შესაძლებლობა არსებული შენობის დახურვის გარეშე შესაძლებელია. Gândar o reabilitație ce a tardis. Da, am asupit chodit tău idem. Magram, mișe ne abovin. Da, angreu, tăcăl sau așine. Da, am asupit utcarit. Nu da angreu, batone boagerari, uzar mazari teritoria da așine. Tu zalian gândat, este teritoria. Scuagan așine, de iga da vot mara. Ara, esuna da vot. Rato, imi toru cheno na gavide. Savant copo unda da ketu. Savant copo șau tarda remonti. Oriatas odzda ert slepshi garemontebulia meotxedan merve sartulis chatulit shignit qelaperi mimdinareobs mushaoba kirurgiuli departamenti neurologiuli departamenti dgesats meshvide sartulzia meekse sartulze gasul tsels uprostorot 2022 tsilis shemodgomaze pediatriuli klinika unda gaxsniliqo garemontes da dakonserves khalki tanamshomlebi aiqvanes da erti dghe ara gaxsnila ისე არის დაკეტილი გაუშვეს სახლში 7.7 ჰექტარია ტერიტორია. Აქ შეიძლება ყველაფრის აშენება. Პარალელურ რეჟიმში ვიმუშაოთ. Ხომ? Და მერე გადაგვიყვანეთ? Ara, ეს არის უპრეცედენტო ამბავი. Ეგეთი რამე არ მომხდარა, რომ სახელმწიფო ანგრევს სახელმწიფო კლინიკას. Respublicuri საავადმყოფოს თანამშრომლების პროტესტი აქ არ სრულდება, მიმდინარე კვირის მიწურულს პარასკევს ექიმების პროტესტი ჯანდაცვის სამინისტროსთან 3 საათზე გაგრძელდება. Მადლობა, ჩემი კოლეგა ანუკა ჯოხაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.